კოკინჯო. ო. ო არა, არა, რა შეები ძმაო, რა ვახარ. ნიჩიო, არაფერი ძმაო, არაფერი ნორმალა მეცა. ბიჭო, თუ ვაჭოლი ხიფში არ აიწია დღევანდელ დღეს, კაროჩე, რა პრობლემაა? პოცშულე ხო, ეგრევე შეგორძა ვიქნები ძმაო. ბიჭო, მომის დღეს პროსტა ვერანაირად, იმიტომ რომ ტისაკა ჩამოვიდა ჩვენი ძმა, პოცშულე ვასაკარიბელა. გახარებულები ვართ ყველა და აქა ვარ უბანზე ვარ მაგასთან და მერე დაგირეკავ რა ძმა რა. კაი, დავაი, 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 კარგად და დავაი ძმაო. ბიჭო. აშუ. სადა ხარ? პოცშულე ხო ეცი რა ტიპი ლოდის ვერითას და რა გჭირს? სადა ვარ შეჩემა? აქა ვარ. სადა ხარ? თუ დააგვიანე რამდენი ხანი მოს რა ტიპს ტიპ ვერითას ტიპი დააგვიანებს მოსამართლებლო დაუგია რა პოცშულე ხარ გასწავს რა გაუკეთა? გადაახია მანტია ბიჭო. 12 წუთი დამაგვიანდა ბიჟაზე რა მოხდა ხო ვიცი ბიჭო 12 წუთი გვაქვს დრო. აი რა გაჩენდი რა ძმა რა ჩემი ძმა. შე რა შვიდი ვაფშე? ბიჭო, არ ბრაუძველებურად რა, პოცშულოი ვერ ავაკეს, ვაკონტროლებ ჩეულებრივად, ძმა რა. ვა, საღულს, საღულს, ძმა მაგარი გამი. ჩემი ლიმონადი შედის გრიალი და ორი გამი გიიწერება რა, პოცშულოი. საღულს, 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 ძმა. შე რა შვიდი, ბრატ? ბიჭო, რა ვიკეთილ მოწყობაში ვარ რა ეხლა. რა, რა? ხო, რა, ჩამაბარეს მთელი უბანი და თუ რამე ხდება მე ვაკონტროლე. ვა, ძალიან მაგარი. ბიჭო, ტისაკას ამბები გაიგებო შეიძლება რა გა. ო, გავი. ჩე ბიჭო, ინტერპოლი რო ეძებ და წითელი ცირკულარი დამბავით, ეგ ბაზრები იცი შეიძლება. გავი. აი, იმენა ვაფშე მთელი ევროპა, ძმაო, ავსტრია, გერმანია, ჩეხე ვაფშე სიმონ ყვა ვერსად ველი კოსმოსიდან ეძებენ. პოცო შეიძლება ვიყო. ტიპი ვერიპო ეს ბიჭო. და სადიმალებო. ბიჭო, კარალდის უკან დაიმალა. ბაქო, ტიპი. რა მაგარია. აგარი აკარდება ხო? ბიჭო, რა მაინტერესებს იცი? ისინი ვადამდელ არჩევნებს ხო არაფერები? არჩევნები რა შოუშია, ბიჭო? აბა ტისაკა რა პონჩი ჩამოყავთ ახლა აქ? აუ ეგ არ ვიცი ძმაო რა. ა მე ძმაო? ეგ კაცი თუ დაალაგებს ისევ ამ ქვეყანას, თორე შე ხო გახსო ძმო მე და შენ 15-15 წლისები ვიყავით? როცა მაგას მოგვარებული ქონდა ყველაფერი ღამე ხალხი კარებს არ კეტავდა ძმაო. აუ პატევისცემის პონჩი ხო იასტატე საკას პატევისცემა? არა არა პატევისცემის პონჩი ბიჭო, ყველა საკეტი მოშლი და მომიქონდა თო ზუბილი ჩაამტრია ყველა კარები ძმაო ვეღარ კეტავდა ვერა. აა აზე ხარ ხო? არა ნია ვის საკაიფო თუ ბერავდა ხოლმე რა. აა ისე რა უიღბლოი, რა უიღბლოი იყო მან გახსოს ბიჭო ტისაკა პოცეშელე. 4 წელი ძმაო გვერაფს ხრი და იმენა ტიპი კოუზი წარმოიდგეს 766 მეტრი გათხარა სიმო ტიპა და წამოვიდა სიმონ მეტრო რუსთაველის ხაზე და ჯდა კონტროლიორ მარ დაიჭირა პოცეშელე იყო სიმო ტიპი ასე ხარ სიმო რა დაემართა. აი ხოლმე გამახსილი განგები შოთა ბიჭო ბიჭო პოცეშულე ხა ბიჭო აა გვერდი თუ შემეს რა პოჩიქცე ბიჭო შეძულთან ტიტული რა თუ ცხანო და მე უთხარი მათხრისზე წავდივედი და დავარდხა. ბიჭო, ერთი გითხავ და თუ პოტენციალურია რა თქმა უნდა მეთხალე და ორი ვითხა და დავიდან მანა ერთმანო დავარდხა. აი ამ თვალში მე უკვე აღარაფერს ვიყავ ხედავდი რამდენი ვითხავ და კარო ჩიძმაო, ცოლიანი კაცი, ცოლიანი კაცის ნაცემია. მოეცა ეხლა ცოლიანი კაცის ნაცემი რა პოჩია, პოტაშელა რა ჩიძმაო, ბეჭდი სანა ბეჭდი აქ შუბზე. მოეცა ერთი წუთი, ერთი წუთი. საქსოურად თათულის ემზარისგან სიყვარული ძე დაწერია. გინაც მე გადავები ძმაო, მე ისე დღეშიურ აღივიდა. ბეზისიყიდი და ხატავი ცოტა და დავი ბუკა. რა სიზო ბეზისიყიდი? შეწუწურაკ ბეზინის ფული. გაქ შე. დაე, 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 დაე.
დაე, ბეჭა. დაე, ფაცაში გაე, ნუ ეღა დავე. აი, ხო ბრა წურაქია, ბეზი. ნუ ეღა დავე, ფაცაში ჩამოვა ტისაკა ბრა დაცხადე და დააბება რა, ეხა ჩამოვა. და დაალაგებს ყველა. დაალაგებს ვახტი ტისაკა, ბიჭო. ტისაკა. ო, ის დიდი ტისაკა. აი, ბიჭო, ნუ ღნავი ხარ. როგორ გავხვდა მეცალა ფარა. ბიჭო, არისობ შენ ტისაკას და ეხლა მისხი მარტო რა ფოტოშელა. რა, რას არ გამოყვება ბიჭო, ტიპი, ტიპის მაგალითზე უბაში ბავშვებს დიდნენ ბიჭო, შეხუ არ უბერა. ბიჭო, 15 წელიწადები ვიყავი. ხო, გასწორებო. ტიპსა დაალაგებული ქონდა. აკვა უროდა ძმაო 15 წელი არის ფოტოშელა. ჩამო, ძმაო ტისაკა და დაალაგე. დაალაგებს აბა რა ბო, შენ რაზე ნერვიულობ. ჩამო ბიჭო, აბა რა ხდება? შენ დიშავ. აკასო ბრა, ტისაკა რო ჩამო დაალაგებს თქო რა ყველა. ბიჭო, რას მოდიარო? ჩამოვედი მეთქი, თო რა ხდება, აბა? ნაცი დაგოშლება ფოტოშელე. რა უნდა შეგეშ, თქვენ რა იყო ბიჭო, სულ გადაგვალით ბიჭო. აი რას მიყურე ბიჭო? ტისაკში. მამე მასხია თუ კისერი მაქვს, ცუდად ამობარსული. საყური გიკეთია, ფოტოშელე, ხო ბიჭო? მოპარული საყურია, ბიჭო, რა ხდება? არა, საყურე გასაგებია ტისაკმა, ეს თმა რა პონტია? ზონაზია შეჭრილი, ძმაო. ბიჭო, აი, მომისმენ ამას, მომისმენ ამას, ხო თეთრი ცირკულარით აცებდნენ. ფოტოშელე ალბათ მაკმონჩი ხარ, ხო ეხლა ეს? ალბათ. აბა რა რა ხდება, თო? მაკმონჩი, ბიჭო, საყურე ექიმა გამომიწერათ ხო, გეუნებით რა? ეკიმა გამომიწერა. თუ დათიხავე თუ რატო? სამრაკაში ხო მე მაგად გამძუკნა პოლიციელებმა რა და ეს სამასწორება დავყარგე, ეს ბალანს მიკეთებს რა. ესე მომისმა შეიძლება ისე წავიწერო კისერი მომიწერო. აში რა ხო ტისაკს საღო ტისაკს. ისაკი არა ტისია ბიჭო. ხო ტისია გამოიწერა. აუჩი რა გინდოდა იცი რომ აგერ ისია დაგვიჩაგრეს კაცი და შენ რო სიტყვა ჩაგეგდო რა მაგრამ რა მაგრამ არა მაგრამ იმ პოჩი რომ რამე ფჩილებზე ხო არა ხარ ჩაწერელი ამ ფილერზე ფოცეშელე მათასი რამე კიდება ატომია ხო მართლა შენ მომისმინე ძმა შენ დაგატკეს ხელი ხო რატო მეთქი არა სორი ხარო მე უთხარი რატო არა სორი თქვი კაი ადამიანო რომ მეთქი და ეს რამდენს თლიკინეს და კიდე დამიშვეს ფოცეშელო რა ბიჭო მე გაგეპასა წვერები და ულვა შემიდა წვერები და კაცი შვილი რაღაც უნდა პასუხოს. რას გავხარ, ბოლო-ბოლო კაცი? ბიჭო, ო მართავს გეუბნება სადღაც რაღაც პუნჩში. აი, მომისმენ ერთი წოთი, ერთი ფაგაგრა გამიხარდა პოცეშელე ჩენი დანახო. ბიჭო, არაფერი ჩამოგიტანია პოცეშელე. მაგარი სასაცილო ისტორიები ჩამოვიდა. სასაცილო ისტორიები კი არა, ეპოჩი გეკითხები, არაფერი ჩამოგიტანია. აი, იმ პონჩი გეუბნები, რომ სასაცილო ამბები ჩამოგიტანეთ სირკები. ბიჭო, ვაფშე სხვა პონჩი გეუბნები. ფოტოშელე. ბიჭო, არა მაქვს, მადე დააფეთკებული, გემიგე, გემიგე, არა მაქვს, აკონჩი. ბიჭო, ქიტაი სერვის ყოდა, ქიტაი და სახში მოამკიდა კილო. აკიდო, აშე, აკ. ლამში სტო. მაგარი შეცვლილია შენ. აა, მაგარი ფოტოშელე. კაროჩე, ისია, როგორც ახარ, რა ვიცი. ბიჭო, ვაფშე მე რას ვფიქრობ, იცი, შენი წამოსვლა შეიძლება არ ზღირდეს რა ეხლა, რა იქ, რა, რატო იცი? იქ ეხლა ბაზარი რო წავა შეიძლება ჩვენი მხრიდან გამიგე ჩაცუცქვა მოგვიწიოს გამიგე და ეხლა შენ რა ვიცი, რო ჩაიცუცქო და კალკოტკამ რო არ გაგიშვას? შენ ეხლა მართლა ეხ ბანდაჟი მიშო ეს გავარბობდი შუაზე ამახსენებს შენ მომისმინე ბიჭო შენ შენ ვაფშე ვისე кайფები ბიჭო მეცხრე კლასამდე დადიოდი წითელი ტანგით მართლა ფოცოშელე ბიჭო მერე რა ძმაო გვიჭირდა მაშინ და მამიდა ჩემა მათხოვა ეგ ტანგა ეხ ხავს აჭიროება ხო და მაშინ ზმანებზე და სტილზე თავი გაანებე ლაპარაკს და მოიყვანე თავი პარიატაში გაი გეშენ კაი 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 დაწმამდე ეხლა ეს ფოცოშელე დაწმამდე ესა შენ მომისმინე აქ ფულად უკებულა აი ესე რომელსაც აზე მოდის სასწაულზე შვიზე უშვიზე ვაზი არ შეიძლება
მე ვიტყოდი შვიზე მიწევს ლატე და მე თუ ლატი არ დავლიე თელი ვარ განადგურებული მე რა ხარუჩი მაგარი შეცვლილია რა მაგიეროთ არ დაიჭერენ მოწეშო ეღა შეხედეთ მაგანს რა აზრია ბიჭო იმდენი რკინა გასმულია ეს რომ მაშუტკაში ავიდეს მაგნიტი მიიკრავს ბიჭო მომისმინე შე მომისმინე ბიჭო რა მოდი ერთ ეს გამიგეთ ეს ჩაფი და დავაი წავედი გაზბოკაზე გამიგეთ აბა ეს ლამაზად რა წავედი კარგი რა გაზბოკაზე წავიდეთ აღე უნები დროზე აბა მოდი გამიგეთ კაცო ვეცდები როგორი ახალგაზრდები როგორი თავისუფლები არიან ასევე მაინტერესებს როგორია თქვენი სამხედველობა რა სამხედველობა დაიგო უბრის მაყურებელი ვარ ვაუ რა მაგარია რა შეიძლება უფრო მეტი ლამაზი და ფერადი ახალგაზრდები ყველა უბანს რა ლამაზი შა ბიჭო კამერა გაწია შეახლა შა ვისურვი აუ კაცავარი აუ კაცავარი კამერა გაწია შეახლა რა ვიხადე ის შეგიძლია თუ შეიძლება მიხედ რატო და გაბუ ჯერი ჩამოსულა ბიჭო გაბუ ბიჭო გაბუ ვაჰ ბიჭო მეც ბიჭო ზინაო მეც ბიჭო თიცამეთ ვაიმე ჩემი იგი და ხარ ბიჭო რა სიზბარი ნახე აკა იმიჭრები შულეს ფიცავას გამალე თავი მეც ბიჭო წყარს მოუყვ თორა აუ ახლა გული გამისტება ბიჭო გამიშვი ჩემი შვე ბიჭო ვარა ვი აუ ბიჭო ხოლე დავამთავრე ეს პაცია რა ეს ვინაო რა გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი ან გამომიძახეთ და სახში მოგიტანთ ცხელ ხუმრობებს. გამოიწერეთ უკვე.